რომელიც აგზავნო მოძრაობის მონაწილის მიმართ წარმოექმნება გზის დათმობის ვალდებულება წითელი ავტომობილის ცხოვს ისრის მიმართულებით მოძრაობის შემთხვევაში, თუ ოპერატიული სამსახურის ავტომობილს ჩართული აქვს ლურჯი მოელვარე სპეციალური ციმციმა და ხმოვანი სიგნალები. როდესაც ოპერატიულს ჩართული აქვს ციმციმა და ხმოვანი სიგნალები, იგი სარგებლობს უპირატესობით, ანუ პრიორიტეტით, და მას შეუძლია პირველმა გაიაროს გზაჯვარედინი. რაც შეეხება ქვეითებს, აუცილებლად გზაჯვარედინის წესია, რომ ნებისმიერ მხარეს მოხვევისას ქვეითებს გზაჯვარედინზე მოხვევისას აუცილებლად უნდა დაუთმოთ გზა. ამიტომ წითელი ავტომობილი ვალდებულია, რომ დაუთმოს ორივეს, როგორც ოპერატიულს, ასევე ქვეითებს. პასუხი პირველი: ქვეითისა და ოპერატიული სამსახურის ავტომობილის მძღოლის მიმართ.